სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს გადაცემა მეურნე, მე მისი წამყვანი თამარ თოთაძე ვარ და დღეს ჩვენ რძის პროდუქტების რეალიზაციაზე გამკაცრებულ კონტროლზე ვისაუბრებთ. მოგეხსენებათ, რომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში სახელმწიფო საკვებ პროდუქტებთან მიმართებაში 2017 წლამდე დაახლოებით 50-მდე რეგულაცია უნდა შეასრულოს. ერთ-ერთი სწორედ რძის პროდუქტების რეალიზაციაზე კონტროლის გამკაცრებას გულისხმობს. 2015 წლიდან მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით ახალი რეგულაციები წესდება, რომელიც საერთაშორისო სტანდარტების დაცვას და პროდუქტების ეტიკეტირებას მოითხოვს. რა სიახლეებია კონკრეტულად რძის პროდუქტების რეალიზაციასთან დაკავშირებით? რას გულისხმობს ახალი რეგულაციები და როდის შევა ძალაში? ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს, სურსათის ეროვნული სააგენტოს, სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართველოს უფროსი ლია ბექაური. მოგესალმებით, ქალბატონო ლია. დავიწყოთ იქიდან, თუ რა სიახლეებია 2015 წელს რძის პროდუქტების რეალიზაციასთან დაკავშირებით. განვიმარტოთ, თუ შეიძლება, მოსახლეობას. ანუ საქართველოს კანონის სურსათის ცხოველის საკვების უვნებლობის ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის კოდექსის შესაბამისად პირი, რომლის საქმიანობა არის დაკავშირებული სურსათთან, აგრეთვე ვეტპრეპარატებთან, აგროქიმიკატებთან, აუცილებლად უნდა იყოს დარეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორად. ბიზნეს ოპერატორად რეგისტრირდებიან იუსტიციის სამინისტროს სერვის ცენტრებში, საჯარო რეესტრში. და აუცილებლად უნდა მიუთითონ საქმიანობის სფერო. აგრეთვე აუცილებელია, რომ ბიზნეს ოპერატორი, რომლის საქმიანობა არის დაკავშირებული ცხოველური წარმოშობის სურსათთან, გადამუშავებასთან, ცხოველური სურსათის, აუცილებლად უნდა გაიაროს აღიარება. რას ნიშნავს ეგ? 26 დეკემბერს 2014 წლის საქართველოს მთავრობის დადგენილებით დამტკიცებულია, რომ 2015 წლის 1 აგვისტომდე ყველა ბიზნეს ოპერატორი არის პირობითად აღიარებული, მაგრამ 1 ივნისამდე აუცილებლად უნდა მიმართოს სურსათის ეროვნულ სააგენტოს იმისთვის, რომ მიიღოს აღიარება. ეს ყველაფერი აღიარება ეხება მარტო ამ ბიზნეს ოპერატორს, რომელიც არის დაკავებული ცხოველური სურსათის წარმოებასთან. და გადამუშავებასთან. უნდა მეკითხა, ვის ეხება ეს ახალი რეგულაციები და რას ავალდებულებს, ესეც რომ განმარტოთ მაყურებელს, რას ავალდებულებს მწარმოებლებს ეს ახალი რეგულაციები? ეს რეგულაცია ეკუთვნის ამ საწარმოს, რომელიც ნედლი რძეს ამუშავებს ან ახორციელებს ცხოველის დაკვლას. რა თქმა უნდა, რას ნიშნავს აღიარება? აღიარება ნიშნავს, რომ ეს საწარმო მუშაობს საქართველოს კანონმდებლობასთან შესაბამისობაში. არსებობს პირობითი აღიარება და არსებობს აღიარება. რას ნიშნავს პირობითი აღიარება? პირობითი აღიარება ნიშნავს, რომ ამ საწარმოში არსებობს ინფრასტრუქტურა, მოწყობილობა, აღჭურვილობა, მაგრამ რაღაცა ხარვეზი არსებობს და ეძლევა ვადა იმის გამოსასწორებლად. ანუ პირობითი აღიარება კი ენიჭება ბიზნეს ოპერატორად, ბიზნეს ოპერატორს პირობითი აღიარება, მაგრამ ეს არ უნდა აღემატებოდეს 12 თვეს. გასაგებია. და როდის შედის ეს ახალი რეგულაციები ძალაში და თვითონ წარმოებლებმა როდის უნდა დაიწყონ ამაზე ზრუნვა? უკვე 2015 წლის დასაწყისიდან თუ როდის შევა? 1 ივნისამდე უნდა შეიტანონ განცხადება სურსათის ეროვნულ სააგენტოში. ეს განცხადება და განიხილება ამის შემდეგ ჩატარდება სახელმწიფო კონტროლი და ერთი თვის მანძილზე ბიზნეს ოპერატორს ეცნობება, ანუ გაიარა აღიარება თუ არ იუთხრეს, ან მიიღო პირობითი აღიარება.
ვისუნდა მიაკითხონ ამ პირობითი აღიარებისთვის იუსტიციის სამინისტროს? არა, სურსათი აღიარებაზე უნდა მიმართოს სურსათის ეროვნულ სააგენტოს. მაგრამ ბიზნეს ოპერატორის რეგისტრაციისთვის, ანუ ეს არის სავალდებულო, უნდა მიმართოს საჯარო რეესტრს. და აი, თქვათ თუ ვერ გაიარა აღიარება, რამდენჯერ აქვს ხელმეორედ ამის განაცხადის გაკეთების საშუალება? ანუ შეიძლება მიიღოს პირობითი აღიარება, მაგრამ ეს პირობითი აღიარება არ უნდა აღემატებოდეს 12 თვეს და ანუ რამდენჯერ შეიძლება მიიღოს? ან გამოდის ორჯერ, იმიტომ რომ პირველადი აღიარება არის 6 თვიანი და 6 თვის შემდეგ კიდე შემოწმდება ეს საწარმო. დიახ, და როგორ ფიქრობთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არიან მზად ამისთვის იგივე ფერმერები, ან წარმოებლები, ან ბიზნეს, როგორ ქვიათ, ბიზნეს ოპერატორები? კი, მე ფიქრობ, რომ აი მსხვილი საწარმოები არიან მზად, რა თქმა უნდა. მსხვილ საწარმოში აუცილებლად უნდა იყოს დაცული რაღაცა პირობები, მაგალითად მიკვლევადობა აუცილებლად უნდა იყოს, ვინაიდან კოდექსი ითვალისწინებს ამას, რომ როცა საწარმო ფუნქციონირებს, მაგას უნდა კონდეს ჩანაწერები. ჩანაწერები იმის შესახებ, საიდან იღებს ნედლეულს, რა რეგულარულად ტარდება თუ არა დეზინფექცია. აგრეთვე უნდა იყოს ჩანაწერები, საიდან იღებს ტარას, შემფუთავ მასალას და ასე შემდეგ. და არ არსებობა მიკვლევადობის საწარმოში ესეც სითვალისწინებს ჯარიმას. აგრეთვე საწარმოში აუცილებლად უნდა იყოს დანერგილი ღასაფის სისტემა. ანუ რისკის ანალიზის და საკონტროლო წერტილების სისტემა, ესეც არის აუცილებელი. დღეს როგორ მოწმდება რძის პროდუქტები, რომელიც სარეალიზაციოდ არის გატანილი იგივე ბაზარში ან ნებისმიერ, ვთქვათ, მაღაზიაში? ბაზარში გატანილი რძის პროდუქტები, ანუ რძე და ყველი, ხო? აუცილებელია, რომ ეს ცხოველი, რომლისაც არის მიღებული რძე, ხო, აუცილებლად უნდა იყოს შემოწმებული ბრუცელოზზე. ამის შემდგომ გაიცემა ფორმა 2. რასაც შეეხება ბრუცელოზზე გამოკვლევას, ხო, თვითონ ფერმერი ვალდებულია, რომ ჩაატაროს ეს გამოკვლევა, ანუ უნდა აიღოს სისხლი, ჩააბაროს ლაბორატორიაში. მაგრამ სურსათის ეროვნულ სააგენტო ატარებს ბრუცელოზზე გამოკვლევას, ანუ ჩვენ გვაქვს რისკის ზონები, ანუ არის დადგენილი სოფლები, სადაც ან ადამიანი იყო დაავადებული ბრუცელოზის, ან არის რამოდენიმე შემთხვევა ცხოველებში ბრუცელოზისა, და ჩვენ ვატარებთ ამ ღონისძიებას რეგულარულად, ვიღებთ სისხლს. დიახ, და აი დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ თემას და აქვს თუ რა ჯარიმები და სანქციებია იმათთვის დაწესებული, ვინც ამ ახალ სტანდარტებს არ დააკმაყოფილებს? როგორც გითხარით, სახელმწიფო კონტროლი არის რამოდენიმე სახის, არის ინსპექტირება, მაგალითად ჩვენ სამართველოში არის ინსპექტირების ჯგუფი, რომელიც გეგმიურად ამოწმებს აი რძის საწარმოებს. ინსპექტირებასაც აქვს უფლება, რომ დააჯარიმოს ბიზნეს ოპერატორი, თუ ნახავს რამე, რა თქმა უნდა, ხარვეს ან შეუსაბამისობას. შეუსაბამისო შეიძლება იყოს კრიტიკული და არაკრიტიკული. კრიტიკული შეუსაბამისობა ნიშნავს იმას, რომ საწარმო პროცესი აუცილებლად უნდა შეჩერდეს, ანუ ამ შეუსაბამისობას ვერ ამოფხვრის ბიზნეს ოპერატორი, თუ იმუშავებს. მაგალითად, თუ არის შეწყვეტოს საქმიანობა, აუცილებლად უნდა შეწყვეტოს საქმიანობა. თუ ინსპექტირებას დაადგენ ასეთ რაღაც ხარვეს, როგორც მაგალითად სარემონტო სამუშაოები, მწერები მაგალითად საწარმოში, ან მაგალითად როცა წყალი არ აქვს, ხო, უნდა შეწყვეტოს ფუნქციონირება ამ შემთხვევაში, და ამაზე არის ჯარიმა 1000 ლარის. 1000 ლარის ოდენობით? კი, 1000 ლარის ოდენობით. როცა არ არის ასეთი მწოავე, მაგალითად დარღვევა, მაშინ ვაძლევთ რეკომენდაციას და გონივრულ ვადას იმისთვის, რომ გამოასწოროს აღნიშნული ხარვეზი. და ეს გონივრული ვადა რამდენი? გააჩნიათ რანაირი არის, მაგალითად შემთხვევაზეა დამოკიდებული? შემთხვევაზე, კი. დიახ, და ამის შესახებ, ამ ახალი რეგულაციების შესახებ აქვთ თუ არა ინფორმაცია ფერმერებს, იგივე ბიზნეს ოპერატორებს, რამდენად აქვთ ინფორმაცია და თქვენ რას აკეთებთ იმისთვის, რომ მათ მიიღონ ეს ინფორმაცია? ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, რომ უპასუხოთ შეკითხვებზე და მოვეხმაროთ, აი შეძლების დაგვარად. ამის მაგივრად კიდე ჩვენ ვატარებთ ყოველთვის შეხვედრებს.
ფერმერებთან. Და კიდე ისეთ რაში ასაკმე ზოგი არასამთავრობო მუშაობს ძალიან აქტიურად აი ფერმერებთან და უხსნის ახალ კანონებს და ახალ რეგულაციებს. აი ეს ახალი რეგულაციები ხომ არ შეუქმნის პრობლემას უბრალოდ არა ბიზნეს ოპერატორებს, არამედ ფერმერებს, რომლებიც საკუთარ სახლში აწარმოებენ ყველს და გამოიტანენ გასაყიდად. იცით რაში ასაკმე არსებობს ოჯახური წარმოება, ეს ნიშნავს, რომ ეს წარმოება არის არაორგანიზებული და პირადი მოხმარებისთვის სჭირდებათ ეს პროდუქტი. მაგრამ როცა აი ფერმები უკვე გადის ბაზარზე, აუცილებლად უნდა იყოს დარეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორად. ამასეც არის ჯარემა. დიახ, აი თუ სოფელში ერთ-ერთი მყიდველი, ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ყიდის ყველს, ჩამოაქვს ბაზარში და ყიდის ყველს. ან იქვე სოფელშივე ყიდის ყველს. მას ხო ეხება ეს ახალი რეგულაციები? ახალი რეგულაციები აღიარება უკვე უფრო ეკუთვნის მსხვილ საწარმოებს. დიახ, სხვილ საწარმოებს და არა ფერმერს. მაგრამ ფერმერი, რომელიც როგორც გითხარით, ხო, არის მაგისი ბიზნესი, თავისი პროდუქციის გატანა ბაზარზე, უნდა იყოს დარეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორად. რა საჯარიმო სანქციები აქვს თქვენს უწყებას, რაზეც შეიძლება, რაც შეიძლება გამოიყენოთ? ეს პროდუქტებთან მიმართებაში თუნდაც ან საერთოდ რომელი სანქციები უფრო მეტად ჩვენ წერ ჯარიმას, ეს საქმიანობა ბიზნეს ოპერატორად რეგისტრაციის გარეშე გამოიწვევს დაჯარიმებას 500 ლარით. აგრეთვე ეტიკეტირების წესის დარღვევაზე აჯარიმებთ 400 ლარით, ვადაგასული სურსათის რეალიზაცია 500 ლარით სოდენობით კონტებარება დაჯარიმებას. აგრეთვე როცა არ არსებობს მიგლევადობა საწარმოში, ამაზე არის ჯარიმა 200 ლარის ოდენობით. რამდენად ხშირია დაჯარიმების ფაქტები ჩვენს რეგიონში? აი როგორ გითხრათ, აი საშუალოდ 7 ან 6 ჯარიმა თვეში, ეს ყველაზე მაქსიმუმი. და ეს ეტიკეტირება ეხება თუ არა რძის პროდუქტების რეალიზაციას? არა, იმდენად არა. არა, ეტიკეტი უფრო ეხება სურსათს, რომელიც ჩვენ მაგალითად როცა მარკეტს ამოწმებთ და არა აქვს ქართულენოვანი ეტიკეტი, ანუ თვითონ მომხმარებელი არ იცის, რისგან არის შედგენილი ეს პროდუქცია. ანუ რა უნდა იყოს მითითებული ეტიკეტზე? ანუ შემადგენლობა უნდა იყოს აუცილებლად მითითებული. ეტიკეტზე უნდა იყოს მითითებული ვარგისიანობის ვადა. თვითონ წარმოებელი უნდა იყოს ასახული. დიდი მადლობა ქალბატონოლია, სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ რძის პროდუქტების რეალიზაციაზე გამკაცრებულ კონტროლზე ვსაუბრობდით. 2015 წლიდან მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით ძალაში ახალი რეგულაციები შევიდა, რომელიც საერთაშორისო სტანდარტების დაცვას და პროდუქტების ეტიკეტირებას მოითხოვს. რა სიახლეებია კონკრეტულად რძის პროდუქტების რეალიზაციასთან დაკავშირებით? რას გულისხმობს ახალი რეგულაციები და როდი შევა ძალაში? ამ თემაზე სტუმრად ყავდა სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ქალბატონი ლია ბექაური. დიდი მადლობა ქალბატონო ლია სტუდიაში მოგზანებისთვის. მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები. ორი კვირის შემდეგ ისევ ამ დროს, ისევ ამ სტუდიაში ახალი სტუმრებით და ახალი თემით დაგიბრუნდებით. Thank you.